შევიდა ნეცარჩელი, არ ვეთანხმებით ქალაქ მარნეულის 23 ოლქის გადაწყვეტილებას. მოვითხოვეთ ხმების გადაცვლა, რაზეც 23 ოლქის თავმჯდომარე და კომისიამ უარი განაცხადა. გამოსაჩივრია ბოლნისის რაიონის სასამართლოში. ჯერ ვითხოვთ მთლიანად ოლქში შემავალი უბნების გადაცვლას. მერე ვნახოთ რა შედეგები იქნება ამასთან დაკავშირებით და თუ გასაუქმებელი იქნება ოლქი, რა თქმა უნდა მოვითხოვთ ოლქის გაუქმებისაც. მიმდინარეობს საჩივრების განხილვის პროცედურა, რაც საჩივრები შემოდის CSCO-ში, CSCO განიხილავს და კანონის ფარგლებში ან აკმაყოფილებს, ან არაკმაყოფილებს და ან ტოვებს განუხილველად სოფლის გამო. მას შემდეგ, რაც CSCO-მ არ დააკმაყოფილა ჩვენი საჩივრები, გადავწყვიტეთ, რომ სასამართლოში გავასაჩივროთ მაწყნენ მიღებული განკარგულება. სასამართლოს მიგანდოთ 22 მარნეულის 22 საარჩევნო ოლქის შემაჯამებელი ოქროს ბედი. და ამის გარდა კონკრეტულად თუ გაქვთ იმის მოთხოვნა, თქვა, ან უბნების გადათვლის თავიდან, ან გაუქმების, ან რის კონკრეტულად რა მოთხოვნებია კიდე? როდესაც გადავამოწმეთ უბნებიდან მოსული შემაჯამებელი ოქროები, აღმოჩნდა ისეთი დარღვევები, რომ პირდაპირ გაქვთ იძულებული მოითხოვოთ ოლქის შემაჯამებელი ოქმის გაბათილება. შემაჯამებელი ოქმის გაუქმების შედეგად უნდა მოხდეს ხელახალი არჩევნების ჩატარება და მას შემდგომ უკვე გამოვლინდება რეალურად რა სიტუაციაა და როგორი იქნება მარნეულის ამორჩევლების ნება.